ფსიქოტროპული მედიკამენტების ურეცეპტოდ გაცემის შემთხვევაში ფარმაცევტებს პროფესიული საქმიანობა შეეზღუდებათ. სააფთიაქო ნარკომანიასთან დაკავშირებით კანონში შესატანცვლილებებზე ისაუბრა ჯანდაცვის მინისტრმა დავით სერგენკომ. მისი განცხადებით, მოქმედ კანონს 6 პუნქტიანი განმარტება დაემატება, რომლის მიხედვითაც ფსიქოტროპული მედიკამენტების ურეცეპტოდ გაცემის შემთხვევაში ფარმაცევტებს პროფესიული საქმიანობა შეეზღუდებათ. ჯანდაცვის სამინისტრო წინასწარ შემუშავებულ დოკუმენტს მთავრობას უახლოეს სხდომაზე წარუდგენს. Გამოიკვეთა ტენდენცია, რომ რამოდენიმე აფთიაქი აგრძელებს ტაბლეტირებული ფორმების ურეცეპტოდ გაცემას და მათ შორის ისეთი მედიკამენტების, რომელიც არის პირველ ყველაზე მაღალი კატეგორიის ჯგუფში შეტანილი, რომელიც ურეცეპტოდ გაცემა და არადანიშნულების საბნელ გამოყენება არაფრით არ შეიძლება. ჩვენ მოვამზადეთ წინასწარი დოკუმენტი, კონსულტაციები გავიარეთ პროფესიულ ასოციაციებთან და მე ვფიქრობ, რომ უახლოეს მთავრობის ხდომაზე ეს რეგულაცია იქნება განხორციელებული. Ფარმაცევტი, რომელიც დაარღვევს თავის სამუშაო საათებში, ან თუნდაც აფთიაქში გამოვლინდება მის სამუშაო საათებში ფსიქოტროპული მედიკამენტების ურეცეპტოდ გაცემის ფაქტი, ის პროფესიული პასუხისმგებლობა მდგება მის პროფესიული პასუხისმგებლობის საკითხი, კერძოდ ამ ფარმაცევტზე აღარ მოხდება ახალი ავტორიზებული აფთიაქის ნებართვის გაცემა, როგორც მოგესენება სანებართო პირობებით ვალდებულება ამ აძიებლის, რომ წარმოადგინოს მაგისტრი და მასთან გათანაბრებული ფარმაცევტის შესახებ ინფორმაცია.